რა თემატიკით შეერჩიეთ მაგალითად რა რომ ნამუშევრით გუგა შულობა და სიყვარული აი ეს ორი თემა მაგრამ მეტიც ნამუშევრებში ვაფუძნა მაგრამ რა თქმა უნდა შეთავაზების თემაზე მაქვს რაღაცა ვეფხის ძღავასი ბეზმის თემაზე მაქვს რაღაცა ცოტა ისეთი შეიძლება ტიპური ქართული ძეული რაღაც ფოლკლორული და ანაჩენი მეტი ეპოსექტიული გამოფენა ჯემალ ჯაფარიძე მუშაობს უკვე ბავშვობიდან ისე განსაკუთრებული ფიჭით დაჯილდოებული ახალი აზარზე 15 წლიდან იტიკებოდა. აქ ძალიან დიდი ხნის ბიოგრაფია წელს 90 წელს ხდება და გადავწყვიტეთ რომ ეს გავფენა გავიფეთებინა იმიტომ რომ ეს ახალი ნამუშევრები 50-იან წლებიდან მოყოლებული თითქმის დღემდე. ეს მიუძღვნის იმ პერიოდში, რომ ამ პერიოდში